გრძელდება ჩვენი ვიეტნამური თავგადასავლები და შემდეგი დანიშნულების ადგილი ქალაქი ჩულაია. რამდენიმე ღირსშესანიშნაობა, რომლის მონახულებაც გვინდა, სწორედ ამ ქალაქთან არის ახლოს. რეგისტრაცია მარტივად გავიარეთ, ბარგი ჩავაბარეთ და ფრენის დროა. ვიეტნამში ქვეყნის შიგნით გადაადგილება კომფორტულია თვითფრინავით. აეროპორტი ბევრ ქალაქშია და რამდენიმე აზიური კომპანია დაფრინავს. ფასები ძირითადად არ არის მაღალი და 40-დან 80 დოლარამდე მერყეობს. საათნახევრიანი ფრენის შემდეგ დავფრინდით ქალაქ ჩულაიში. ჩამოფრინდით ჩულაიში, მაგრამ ცუდი ამბავი დაგვდა. კონძულზე ყოფილა შტორმი და თავრობამ გადაწყვიტა, რომ ყველანაირი ტრანსპორტი აკრძალოს, მოკლედ იმიტომ რომ უსაფრთხოდან გამომდინარე. ამიტომ ახლა გვიწევს, რომ აქვე ქალაქში სადმე სასტუმროში მივიდეთ. და უკვე მოვიფიქროთ თუ რას ვიზავთ და როგორ, იმიტომ რომ მთელი სამ დღე გვეშლება ასე და უნდა მოვიფიქროთ კარგად. ხო, ეს ისეთი რამ არის, რასაც წინასწარ ვერ დაგეგმავდა, ვერ კი გუში რომ შევამოწმეთ, ჩვეულებრივად არაფერი მოსალოდნელი არ იყო და წემა გეწერა ქალაქში, თუმცა აქ აეროპორტთან, მაგრამ კონძულზე ყველაფერი კარგად ცნობილი იყო და თორია ხოლოს იგივე სიტუაცია არის. აი შევხედოთ. სასტუმროში მისვლისა და დაბინავების შემდეგ გავარკვიეთ პორტში არსებული მდგომარეობა. როგორც გითხრეს, ხვალ შეგვეძლება კონძულზე გადასვლა, ამიტომ დღეს დავისვენებთ და მოემზადებით ხვალინდელი მგზავრობისთვის. დილით ადრე გავიღვიძეთ, სასტუმროში მსუბუქად ვისაუზმეთ და მივემართებით პორტისკენ. იქ მისასვლელად დაახლოებით 50 წუთი გჭირდება. გზად ქარხნები გვხვდება, სადაც, როგორც გითხრეს, ვიეტნამელებთან ერთად სხვა ქვეყნებიდან ჩამოსული ხალხიცაა დასაქმებული. ჩვენმა მძღოლმა გზიდან გადაამოწმა ნავების განრიგი და ყველაფერი წესრიგშია. გეგმის მიხედვით გავემგზავრებით ლისონის კუნძულზე. 40 წუთიანი მგზავრობის შემდეგ მოვედით პორტში და შევიძინეთ ბილეთები. სულ არის ორი სახის ნავი, ერთი არის ნელი, ხოლო მეორე არის სუპერ სწრაფი მოტორიანი ნავი და ჩვენ სწორედ ამ ნავზე შევიძინეთ ბილეთი, რომელიც უკვე 35 წუთში უნდა გავიდეს. დროშიც მართლა დიდი სხვაობა არის ჩვეულებრივ ნავსა და სწრაფ შორის. პირველი დაახლოებით საათნახევარი არის გზაში და სუპერ სწრაფი სულ რაღაც 9:30 საათი 40 წუთი მაქსიმუმი. ონლაინ გათქმა უნდა შეიძლება ბილეთების შეძენა, მაგრამ ადგილობრივი ბარათი უნდა გქონდეს, რაც რა თქმა უნდა ტურისტებს ნაკლებად აკრთხოვნა. კი, ფიზიკურად ვერ შეძლებთ გუშინ მყიდვა, ამიტომ ადგილზე კარგია რომ მოვედით ადრე. ამიტომ თუ არასეზონის დროს მოგზაურობთ, პირდაპირ პორტში შეგიძლიათ მოსვლა და ბილეთების შეძენა. სუპერ სტრაპსზე ბილეთები და 203000, რაც დაახლოებით 23 ლარი არის. და სეზონის დროს, მაღალი სეზონის დროს უმჯობესია წინა დღით შეიძინოთ პორტშივე და შემდეგ უკვე გაემგზავროთ კუნძულზე. პასპორტ კონტროლისა და ვიზების შემოწმების შემდეგ სხვა მგზავრებთან ერთად ნავში ჩავსხედით. ნავში 100-ზე მეტი ადამიანი ეტევა. მგზავრობა 40 წუთი გრძელდება. ჯერ კიდევ ცუდი ამინდია, მაგრამ იმედი გვაქვს, ძალიან დიდი ტალღები არ იქნება და მშვიდობით ჩავალთ კუნძულზე. ნავი მართლაც სწრაფია. თუ ზღვის ავადმყოფობა გაწუხებთ, უმჯობესია წამალი დალიოთ. ნავის რყევამ რამდენიმე მგზავრი ცუდად გახადა. კუნძულზე ისევ ცუდი ამინდია, მაგრამ თუ ამინდის პროგნოზს დაუჯერებთ, დღის მეორე ნახევარში გამოვიდარებს. გამოვახციეთ კუნძულზე და ნაპირზე გადმოსვლისას იმდენი ადამიანი დაგვეხვია. ყველა ხელს ვკიდებდა, მივყავდით თავისთან, სასტუმროს გთავაზობდნენ, ტაქს და ასე შემდეგ, რომ ყველანაირი გადამღები საშუალება შევინახეთ და გავერიდეთ მაშინვე პორტს, იმიტომ რომ ცოტა უსაფრთხოდ გვეჟნო თავი.
ლისონი გამოირჩევა იმით, რომ სულ 10 კვადრატული კილომეტრია და ძალიან პატარა კუნძულია, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ვინაიდან სასტუმრო სულ რაღაც 2 კილომეტრშია, ფეხით გაგვესეირნა და მივსულიყავით სასტუმროში ფეხით. თან ამდენი რყევის შემდეგ გასეირნება კარგი იდეა იქნებოდა. ახლა მოვედით ერთ საინტერესო ადგილას, გზად შევხვდა და ბარემ გადავწყვიტეთ, რომ მოგვენახულებინა და ერთად შევიდეთ და დავათვალიეროთ. მოვედით ძალიან საინტერესო ადგილას, ეს არის ლალონგის ტაძარი, ანუ ვეშაპის ტაძარი. ლისონის კუნძულზე ძალიან მნიშვნელოვანი არის მეთევზეობა, ამიტომ ძალიან დიდ თაყვანს სცემენ ვეშაპს. ლისონის კუნძულის მაცხოვრებლებს სწამთ, რომ ვეშაპი არის მათი მფარველი, ამიტომ მისი გარდაცვალების შემდეგ აუცილებლად უნდა სცენ პატივი, რომ მათ მთელი ცხოვრება ბედნიერად გაატარონ. ეს ვეშაპის ჩონჩხი არის ყველაზე დიდი, რაც კი ოდესმე ყოფილა ნაპოვნი ამ წყლებში. მას ვეშაპების მეფესაც უწოდებენ. მისი სიგრძე არის 40 მეტრი. მთლიან კუნძულზე რამდენიმე სამლოცველო არის და ყველგან იპოვით ვეშაპის ჩონჩხებს. სულ 100-მდე ჩონჩხი არის განლაგებული სხვადასხვა სამლოცველოში. აუცილებლად, როდესაც მეთევზე იპოვის გარდაცვლილ ვეშაპს, ის უნდა დაიკრძალოს შესაბამისი წესით. ამიტომ ცოტა რთული არის, როდესაც ზღვაში იპოვნიან ხოლმე ვეშაპს და მოიტანონ სანაპირომდე და შემდეგ დაკრძალონ. ეს ვეშაპი იპოვეს სანაპიროზე, მაგრამ იმდენად დიდი იყო, რომ აქამდე ვერ მოიტანეს. ამიტომ ადგილზევე დაკრძალეს და წლების შემდეგ უკვე ამოთხარეს და ეს ძვლები გადმოიტანეს აქ და ააწყვეს. მართლა ძალიან დიდი არის, არა? 2 წელიწადში ერთხელ სპეციალური ჯგუფი ფრთხილად წმენს ამ ჩონჩხს. კუნძულზე სხვადასხვა ტაძარში შესაძლებელია ვეშაპების 100-მდე ჩონჩხის ნახვა. ლისონზე 50-ზე მეტი სალოცავი ადგილია. ერთ-ერთი სალოცავი, რომელიც ვეშაპს ეძღვნება, მუზეუმის გვერდით მდებარეობს. გზაში ვხედავთ ადგილობრივ კაფე-რესტორნებს, ზღვაში კი მეთევზეთან ამებს. ძალიან ლამაზია მათი ნაპირიდან ცქერა. მალევე მივედით სასტუმროში, გავიარეთ რეგისტრაცია და დავბინავდით. დავისვენეთ და მზადვართ მოგზაურობის გასაგრძელებლად. კუნძულზე ტაქსის აპლიკაციები არ მუშაობს, ამიტომ სასტუმროს პერსონალს ვთხოვეთ დახმარება. ძღოლმა მალე მოგვაკითხა და დავიძანით პირველი დანიშნულების ადგილისკენ. მანქანა ბოლომდე ვერ არის. ცოტა ფეხითაც გავისეირნებთ და დავკვირდებით არაჩვეულებრივი ხედებით. კუნძული, სადაც ჩვენ ვიყოფებით, ანუ ლისონი, არის ვულკანური წარმოშობის და ის გარშემორტყმულია რიფების რკალით. ეს კუნძული იმით არის ცნობილი, რომ აქ შეხვდებით 5 ვულკანური წარმოშობის კრატერს, აქედან 3 დიდია და 2 პატარა. პირველ რიგში ვესტუმრეთ ამ კრატერს, რომელიც დროთა განმავლობაში ტბად გადაიქცა და როგორც ჩანს დამატებითი სარგებელი მოიფიქრეს ამ ტბისგან და ამ წყალს იყენებენ სარწყავ წყლად სოფელში. უკანა გზაზე ულამაზესი ადგილი ვიპოვეთ, საიდანაც შთამბეჭდავი ხედები იშლება. როგორც ჩანს, პოპულარული ადგილია ფოტოსესიებისთვის. რამდენიმე წვრილი ფოტოგრაფთან ერთად შევნიშნეთ. ყველა გესალმება, ყველა ძალიან მეგობრულად გვიყურებს. ტურისტები, უცხოელები ამ ბოლო პერიოდში მომრავლდნენ, მაგრამ დღეს რო ვინც გადმოვედით, გონი ერთადერთი უცხოელები ჩვენ ვიყავით. ყველა გაოგნებული გვიყურებთ. კი.
ვსერნობს და სასიამოვნოს სიმშვიდესთან ერთად არის ცოტა შემაწუხებელი სუნიც. ნივრის სუნია. ზღვიდან მოაქვთ ქვიშა, რომ უფრო მეტად ნაყოფიერი გახადონ მიწა და აი რომ ვნახოთ, ყველგან ეს ქვიშა ყრია და ყველგან ნიორია. საიდაც არ უნდა გაიხედო, მარტო ნიორია და შესაბამისად ჰაერშიც შესაბამისი არომატები იგრძნობა. ნივრის სამეფოსაც კი უწოდებენ ამ კუნძულს. ესეთი ის არის. და სასტუმროებში დიდი ხელოვნური ნივრები დგას და ანუ რაღაცნაირი ეს სათაყვანებელი რამ არის. ჩვენ ახლა მივდივართ ერთი ტაძრისკენ, რომელზეც მოკლე გზაზე გვინდა და ჩავსულიყავით. მაგრამ ერთ კაცს ვკითხეთ და მან თუ წახვალ მოკვდებიო. რაღაც ესეთი ჟესტიკულაცი მიგვანიშნა და ესე თქვა. ჩვენს ვენდით. ხო და ახლა მოსეირნობთ, იმიტომ რომ ტაქსი აქ ცოტა პრობლემატურია, არ მუშაობს საერთოდი აპლიკაცია და ვიწესრო ფეხით გავისეირნოთ, მაგრამ იმდენად შვიდი გარემოა მართლა, რომ საერთოდ არ გვაწუხებს ეს ფეხით სიარული ამიდიც გამოვიდა და კი. ძალიან მაყოფილი ვარ. აი რომ დავანახოთ, ანახეთ ყველა როგორ მუშაობს. აქეთაც აი იქეთაც. მოკლედ ჩვენ გავაგზილებთ გზას. იმედია ასე მშვიდად გაგრძელდება ყველაფერი და უკვე ტაძრიდან მოგესალმებით. ენის ბარიერის გამო საკომუნიკაციოდ Google-ის მთარგმნელს ვიყენებთ. ძალიან გავახალისეთ მაღაზიის გამყიდველი და სხვა აქ მყოფი ადამიანები. გზად ბუდას დიდი ქანდაკება შევამჩნიეთ. იქამდე მისვლას ახლა ვერ მოვახერხებთ, მაგრამ დრონის საშუალებით შევხედავთ. მართლაც ულამაზესია. ოთხი კილომეტრის გავლის შემდეგ მოვედით ამ ადგილას, საიდანაც წესით უნდა შევიდეთ ჰანგის პაგოდაში. პაგოდა ეს არის ბუდისტური საკრალური და მემორიალური ტაძარი, რომელიც ძირითადად აღმოსავლეთის ქვეყნებში მდებარეობს. ეს არის როგორც ჩინეთი, ინდოეთი და რა თქმა უნდა ვიეტნამიც. ამ ტაძრის სრული დასახელება ნიშნავს 6-4 ქვის ტაძარს და აბა წავიდეთ ერთად აღმოვაჩინოთ. იმედი გვაქვს, რომ სწორად მოვედით და სწორედ ამის იქით არის ჩვენი ტაძარიც. ტაძართან მისვლამდე ულამაზეს სანაპიროს გავდივართ. იმის მიუხედავად, რომ ბოლო ორი დღე კოკისპირულად წვიმდა, არა ჩვეულებრივი წყალია. ნაპირზე ულამაზეს ნიჟარებს ვხედავთ. კარგ ამინდში აქ ცურვას ალბათ არაფერი სჯობს. ახლა კი ტაძარს მივაშუროთ. ტაძარი მდებარეობს ლისონის კუნძულის ყველაზე დიდ გამოქვაბულში. დაახლოებით 1599-1616 წლებში გაჩნდა. როგორც ამბობენ, მაშინ, როდესაც აქ მხოლოდ ორი სოფელი იყო დასახლებული. მე-20 საუკუნეში, როდესაც აქ უკვე ვიეტნამელები დასახლდნენ, ეს პაგოდა გადაიქცა ბუდისტურ ტაძრად. შიგნით არის რამდენიმე სართული და წავიდეთ ახლა ერთად დავათვალიეროთ რა ხდება. ყველაზე ქვედა დონეზე არის განთავსებული სამლოცველო. რა თქმა უნდა, ფეხზე უნდა გავიხადოთ, ისე შესვლა არის უპატივის მცემლობა. როგორი სუნი იგრძნობა, სხვადასხვა საკმევლის ჩანს კიდევაც რაღაცნაირი ბურუსია.
გამოქვაბულის ორ მხარეს გადიოდა გვირაბები. ერთი გვირაბი იყო აქ, რომელიც ახლა ამოშენებულია, ხოლო მეორე არის გამოქვაბულის ბოლოში, ისიც ამოშენებულია სამწუხაროდ. როგორც ამბობენ, ერთი გვირაბი იყო გზა მიმავალი ჯოჯოხეთისკენ, ხოლო მეორე გვირაბი გზა მიმავალი სამოთხისკენ. გამოქვაბულის შესასვლელთან დიდი ქვის აუზები დგას, სადაც კლიდან ჩამოსული სუფთა წყალი გროვდება. კუნძულის მაცხოვრებლები აქ მოდიან წყლის ასავსებად. მათ მიაჩნიათ, რომ ეს წმინდა წყალია და ბევრი დაავადებისგან განკურნვა შეუძლია. რასაკვირველია, ჩვენც ავავსეთ ერთი ბოთლი და დავაგემოთ. სასტუმროსკენ ფეხით წამოვედით. მზის ჩასვლისას კიდევ უფრო ლამაზი აქაობა. ფეხბურთის სტადიონს რომ ჩავუარეთ, იქ მოთამაშე ბავშვებმა ჟრიამულ იატეხეს და მოგვესალმნენ. ზაში შემოგვაღამდა. მრავალფეროვანი დღე გამოგვივიდა. დღეს დავისვენებთ და ხვალ გავაგრძელებთ თავგადასავლების ძიებას. დილით ისევ სასტუმროს პერსონალის დახმარებით გამოვიძახეთ ტაქსი. ენის ბარიერის გამო კიდევ უფრო რთულდება კომუნიკაცია ტაქსის მძღოლებთან. ერთადერთი გზა ამ ბარიერის დასაძლევად Google Translate-ია. უმეტესწილად მუშაობს, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში ვერც Google-ი ართმევს თავს ამ დავალებას. თუმცა ჩვენ მოვახერხეთ მძღოლთან შეთანხმება. არა ჩვეულებრივი დილა გათენდა და ჩვენს სანამ დავტოვებთ კუნძულს, რამდენიმე ადგილს მოვნახოთ. პირველ რიგში მოვედით ერთ პაგოდაში, რომელიც 2008 წელს გაიხსნა, თუმცა იმის მიუხედავად, რომ ახალია, ის უკვე ძალიან წმინდად ითვლება და არაერთი პილიგრიმი სტუმრობს ყოველდღიურად. ეს პაგოდა გამოირჩევა იმით, რომ ის ითვლება ლისონის წყლების ჰარველად. შეიძლება ეს იმითაც არის განპირობებული, რომ პორტთან ძალიან ახლოს მდებარეობს, გამგზავრების წინ სწორედ აქ მოდიან, ლოცულობენ, შეთხოვენ ბუდას მშვიდობიან მგზავრობას და შედიან ზღვაში. გარდა სამლოცველო ადგილებისა არის გამოქვაბულები, სადაც ბერები ცხოვრობენ. სიმშვიდე სუფევს და ძალიან კარგი აურა და ახლა ვაპირებთ, რომ ავიდეთ ამთის ზევით, საიდანაც ძალიან კარგი ხედიაო, როგორც ამბობენ და აბა ერთად შევამოწმოთ. მოგესალმებით ლისონის ყველაზე ლამაზი კრატერიდან. მართლაც ულამაზესია და გამორჩეული იმით, რომ გუშინს თუ ნახეთ კრატერი და მაშინ უკვე ტბა იყო, აქედან უკვე თვალთვალ შეგვიძლია დავინახოთ არსებული მდგომარეობა, რომელიც გადამწვანებულია ხეებით და სხვადასხვა მცენარით. ასევე, რა თქმა უნდა, ულამაზესი ხედი იდება არაჩვეულებრივ ზღვაზე, მონასტერზე და არ ვიცი, საუსარი ხედებია. როდესაც ვცდილობთ, რომ ნახოთ რამე ინფორმაცია ლისონზე, პირველივე რასაც ამოაგდებს არის აი ამ კრატერის ხედი და მართლა ძალიან ლამაზი არის. აქედან სიმართლე რომ გითხრათ, მაინც და მაინც არ ჩანს, მაგრამ დრონის მეშვეობით დავდგმით. Thank you.
ვილსონის ეს სასაფლაო ყველაზე დიდია კუნძულზე. საფლავის ქვები ფერადი და მხიარულია. ყველა საფლავი სხვადასხვანაირადაა მორთული. კლიან კუნძულზე უამრავი სანახავი ადგილია. ერთ-ერთი ყველაზე ფოტოგენური ტოვოს თაღია. ბევრი ადამიანი მოდის ფოტოვიდეოს გადასაღებად. მართლაც შეუდარებელია ეს ვულკანური წარმოშობის ქვებისგან შემდგარი თაღი. ლისონის წმინდა ტაძარი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტაძარია, სადაც პილიგრიმები ყოველ წელს იკრიბებიან. 1931 წელს აშენებული ეს ტაძარი აღმართულია დასახლებულ პუნქტში, ზღვის ნაპირზე. აქვე არის სასწავლებელი და სხვა ადმინისტრაციული შენობები. ბრუნდებით სასტუმროში, ცოტას დავისვენებთ, ვისადილებთ და გავალთ პორტში, საიდანაც უკან ხმელეთზე დავბრუნდებით. თუ მოხვდებით, გაითვალისწინეთ, რომ კუნძულზე ერთი გემების მიმღები პორტია, სადაც ჩამოვედით და მეორე მოშორებით, საიდანაც გემები ტოვებენ კუნძულს. ძალიან გაგვიმართლა, ჩვენი სასტუმროდან ეს პორტი სულ რაღაც 100 მეტრში მდებარეობს. გავიარეთ ბილეთისა და პასპორტის კონტროლი. რა თქმა უნდა, პასპორტის კონტროლი არ გადაგვიდია, რომ აი სამხედროები არიან და არ შეიძლება. და ახლა უკვე მივდივართ ჩვენი რაფი ნავიცკი. სამწუხაროდ კიდე დავჩებოდი 1-2 დღე ამ კონსულზე, თან დღეს გამოვიდა ძალიან კარგი ამინდი. კი, გული დაგწყდა რომ თავეჯოზე ვერ ჩამოვიდეთ და მოგვიწია ერთი დღის დაგვენებით ჩამოსვლა, მაგრამ მაინც ძალიან ნაყოფიერი გამოვიდა. ძალიან ნაყოფიერი ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც ნახეთ. თან საუკეთესო მომენტებში მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ კადრებს შეხედავ ფასია და უკვე მივდივართ ნავისკენ და დავრუნდებით. გამოიდარა ზღვაც ბევრად შვიდია და გზავრობა უფრო სასიამოვნო. სულ რაღაც 40 წუთში ჩამოვედით. ძღოლს დახვედრაზე წინასწარ შეუთანხმდით და გავეშურებით სასტუმროში. კარგად დავისვენებთ, მომზადებით შემდეგი მოგზაურობისთვის და ახალი აღმოჩენებისთვის. შემდეგ გადაცემაში ვიმოგზაურებთ მისონის უძველეს ტაძართა კომპლექსში. ბანაჰილზე კი ვიმგზავრებთ სოფლიოში ყველაზე გრძელი საბაგიროგზით. არ გამოტოვოთ.